გამარჯობათ. რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა, ჩვენ ხშირად გვესმის ასეთი შეძახილი დიდება უკრაინას. რუსებმა ეს რო გაიგეს, დაიწყეს ყვირილი დიდება რუსეთსო. თბილისში აი კედელზე წარწერაც გაჩნდა დიდება გმირებს. დიდება შენის ღმერთს, თუ ადამიანი ადიდებს თავის თავს, თავის მშობლებს, თავის სამშობლოს. ის არის თავის მადიდებელი. ჩვენ უნდა ვიყოთ ღმერთის მადიდებლები. უხილავი მტერი გაცილებით დაუნდობელია, ვიდრე ნებისმიერი დამპყრობელი. წმინდანები მთელი ცხოვრება ამ უხილავ მტერს ებრძოდნენ, ამარცხებდნენ და მათ ტრობარ კონდაკებში გარკვევით კითხულობთ, დიდება, რომელმან მოგცა შენ ძალი. შენ კი არაო დიდება, რომელიმე წმინდანს, არამედ იმას, ვინც მოგცა შენ ძალა, ამის გასაკეთებლად. იმიტომ რომ ღმერთს რომ არ ემოქმედა, ვერავინ ვერ გაიმარჯვებდა. ამიტომ თუ გინდათ ხილულ და უხილავ მტრებზე გამარჯვება, არასოდეს არ გაიმეოროთ ეს დიდება მე, არა, დიდება ღმერთს. ვინც თავს აიმაღლებსო უფალმა თქვა, ის დამდაბლებაო. თუ ჩვენ თავს დავიმდაბლებთ, მაშინ უფალი აგვამაღლებს. მაშინ რაღაც მოხდება ჩვენგან დამოუკიდებლად და გამარჯვება ჩვენი იქნება. ღმერთს ვებარებოდეთ.